მე ვარ ხათუნა საყვარელიძე არქიტექტორი. და ცხოვრობ საბერძნეთის ძველ დედაქალაქში ნაფპლიონში 27 წელიწადი. ნაფპლიონში ჩამოვედი 90-იან წლებში. ჩემი მიზანი აქ არ იყო რომ მუდმივად დარჩენილიყავი საბერძნეთში. ჩამოვედი სწავლის გაგრძელების მიზნით. როცა ჩამოვედი, მაშინ სწორედ იმ პერიოდში ჩვენთან საქართველოში დაიწყო ომი. და უკვე უკან დაბრუნების საშუალება აღარ იყო. პირველ ხანებში ძალიან გამიჭირდა. ხატავდი ნახატებს, დავიდებოდი ესეთ პატარა ძველი ქალაქის ერთ-ერთ პატარა კუთხეებში და ხატავდი და იმას ყიდიდი. ვიღაცა უცხოელი გოგონა, რომელიც საქართველოდან ჩამოვიდა, არავინ არ იცნობს ხათუნას, სახელზეც უჭირდა ჩემი სახელის გამოთქმა. მაგრამ ვინც ემიგრანტები წასული არიან საზღვარგარეთ, ყველა მიცის, რომ პირდაპირ მე ჩემი არქიტექტურული სკამი არავის არ უჩუქები, არავინ არ გჩუქნის. 27 წელიწადი გავიდა, ჩემთვის თითქოს გავიდა ერთი წელიწადი. მე თვითონ სავიცი გაფრიზნე, გავიზარდე უკვე დიდი კაცი. არის დედას პირველი სახლი როდის ავაშენეს ბევრი წლების წინ იყო ძალიან დიდი სიყვარული მთელი ღამე არ მძინო მე ძინა ნერვიულობდი ამდენი ხელოსნები მოდიან მთელი 15 კაცი არის შენს გარშემო და მე პატარა გოგონა და რასაც მეუბნებოდი ის უნდა გაეკეთებინა ძალიან ემოციურად ვიყავი ამ ერთმა პატარა სახლმა შემდეგ მომიყვანა სხვა ორი კლიენტი. აქ ჩვენთან ისეთი კანონია, რომ სახლი რო აშენო საკუთარი სახლი, უნდა ქონდეს 4 ჰექტარი. მარტო 3-სართულიან სახლები შენდება ამ ქალაქში, პატარა სახლები, იმიტომ რომ რახან ზღვის სანაპიროზე არის, არ შეიძლება მრავალსართულიანების აშენება. ეს სახლი ჩემი აშენებულია. აუს ვაკეთებ, რომელიც ცოტა რთული არის, რადგან რელიეფი ძალიან დახრილი არის. თითქდა კლდე არის, რომელიც არ შესაძლებლობა არ არის მისი მოჭრა. თვითონ კლდეზე ზემოდან წავა ეს აუზი. აიში, გორი, ამას პიოგლიკა, ვერ მარესუნე, გრის კეტო. დღეს უკვე ზუსტად ახლა ვეღარ დამითვლია, რამდენი სახლი არის, არ შემიძლია ნომერი რომ თქვა. 50, 60, 100. რა თქმა უნდა, ჩვენ არქიტექტორები ვართ, დიზაინერებიც. არიან ისეთი კლიენტები, რომლებსაც შეიძლება ცხოვრობდეს საზღვარგარეთ, ინგლისში, ბელგიაში. მოდიან და მეუბნებიან რომ საბინე ჩავაბარო. ყველაფერი მებლიან, მებელიც იყოს შიგნის, ტელევიზორებიც, ყველაფერი. პირველად რო შედიან სახლში და უხარიათ, ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება და კმაყოფილი სახეებით და ერთმა ბელგიელმა მახსოვს ხელები დამიკოცნა, რომ ესე იგი აღფრთოვანებული იყო, რაც კი უნდა და მე მას განუხორციელე.